იგივო. უკეთეს საუკეთესოს გულ აღვიჭო. ბატონებო, გალბატონებო. გამინდა რომ გითხრათ ახლა თქვენ ჩემი სადამრიგებლოში რამოდენიმე ბავშვია, რომლის შობელიც თქვენ ბრძანდებით, შობლებიც ბრძანდებით თქვენ და თქვენ გაქტოვეთ აქ განსაკუთრებულად მინდო და გაგსაუბრებოდით რა. მინდა გითხრათ რომ თქვენი შვილების ხელში ყოვლად შეუძლებელია რა. შეუძლებელია მუშაობა მინდა გითხრათ. მოიცა მე არ ვიცი რა. აუდანელია კაცო არა. არ შეიძლება რა. არ შეიძლება. მე ერთი წელია მაგათი დამრიგებელი ვარ კაცო. ერთი წელი ა შეხედეთ როგორი ვიყავი. ერთი წლის უკან. როგორი გავხდარი და რას და ნივთიერება და ცვლაბაკ დარგვეული შეხედეთ რა. ასე თუ გაგძელდა მე მოვკვდები გადაცვალე ცოტა. ეს თქვენ ხართ ბატონო დიგამასწავლებელო? დიახ, მე ვარ. ესე თქვენ ხართ. არ ვიცოდი ეგეთ. აი გამარჯობა, შეამაშია საქ. მე მართლა ამდენი ამდენი ხანია სწავლა მე12 კლასელი ხარ ბიჭო შენ ოჯახა შენებულო მე12 კლასელი ხარ მე12 კლასელმა აკაკი და ვაჟა ვერ უნდა გაარჩიო ერთმანეთისგან არა ბატონო მიგამასალებლო ეს პირიქითა ვაჟა და აკაკი პირიქითარი ხო პირიქითა ის ვაჟა და ეს არის აკაკი ვაჟა და ეს აკაკი ასე მქონდა გამახსოვრებული ადგილი შეუცვალ ალბათ ვერ ვარ დავანებოთ ამას თავი გენაცო დავარე კარგი კონკრეტულად ვისაუბრო თქვენი შვილი დიახ ბატონო განაცხადე თქვენი შვილი მაგარ გამიშოს ის რა შემიძლია რა სლაპარაკო არ შემიძლია არ სწავლობს საერთოდ არ სწავლობს არაფერი ჩემი შვილი გოდიში და დუნდუკია ვაიმე როგორ გეკადრებათ მიკავასალებელო რას ქვია დუნდუკია კაცო ბავშვ ხო გეუბნები ყველა საგანში ყავს ათიანი ათიანებით არის სავზე მაგიდროულა როგორი და მაშინ თუ ეხლა არ სწავლობავში რაღაცა უწეთ მაღალ ნიშნებს გენაცვალი ავტომატიზმულას რო მოგადებე 13-დან 10-ას კი არა 12-ას რა თუ არ დაწებარ არის წერები რას ლაპარაკობთ ბატონონიკა რას ლაპარაკობთ ბატონიკა ბავში შეიძლება ახლა არ სწავლობს მართალია რაღაცას მაგრამ რაც მართალია ქართულ ისტორია იცის არაჩვეულებრივად ისტორიას ეუბნება ისტორიაში გეთახმებით კი არაჩვე უყვარ ძალიან ისტორია ძალიან კაცო ძალიან ასეთი სიყვარულიც არ ვარგა გენაცვალე ფანატიზმშია უკვე გადასული გადარიეულია ის ისტორიის მასალები ხან შუბიას როლა ხან ის რა ქვია არბალეტი და შვილის არ. ჩემ შვილმა ბატონო. თქვენმა შვილმა გადაწვალე იმ დღეს ადუღებული გუდრონი ათრია სახურავს თავზე უნდა გადავასხარო შემოვაო. მე 17 საუკუნის იარაღებს ადახულობს, მაინც მოათრევს და დარბის აქ იმასავ. როგორ შეიძლება გაწვენ? გააგიჟა მასალები. როგორ შეიძლება? ის ბოდიში ბატონიკა. ფანტაშორის ეს არის ჩვენი ისტორიის მასალები, ხო? ფანი. ა? ფარს ავიღებ, თუ შეიძლება. ფარი რა დიდა გაწვენ? თქვენ არ მაგ სადამრიგებლოში ისტორიის გაკვეთის ვადარი ხო და ასპეძი ძონა უნდა ახსნა და შაბურიშვილის ამბავი რომ შეიძლება 500 შეული მეომარი დამაყენოს თავზე და ცოტა მზად ხო უნდა ვიყო რა ხნა რა მოიხსნა ხოლმე შეხედეთ რა დღესია კაცო ცხელი დაიწყო სამსახურში შეიძლება რა ხნა რა გავაკეთოთ რა ხერხს მიმართოთ არ ვიცი ვიცოდი ესეთი ამბავი თუ იყო მე როეგ ცოდნო და არც მოვიდოდი სხვათაშორის სხვათაშორის თქვენი შვილზე მინდა გითხრათ თქვენი შვილი გეაცვალა სკოლას ვერ დაამთავრა მე12 კლასები თუ არის ვერ დაამთავრებ სკოლას. რას ლაპარაკობ, დოცო? წელსაც? წელსაც კი. ო, გადავიდეთ. მე რა მაინტერესებს ახლა, იცი რა ხან ესეთი ამბავია ახლა. მე მოკლა მაგა ჯერ ეს სახში მოვიდეს ერთი. ხო და განათლების სამინისტროს რაღაც პროგრამა ხო აქვს ისეთი რომ აი მესამე და მეოთხეთ ჩარჩენილებზე რაღაცა ხელფასი ან პრემია რო დაანიშნოს. არ არის ეგეთი რაღაცა? რა ხელფასი და პრემია? რას ლაპარაკობ? არ ვიცი ახლა მე შეიძლება არ ვიცი ახლა. ფეკერა მასალებლები არ გვაქვს ნორმალ როგორც. ხო რა ვიცი უბრალოდ. სხვათაშორის მინდა გითხრათ კაცო, ამდენი ხანია სკოლაში სწავლობ, ბევრ მასალებელზე უფროს როგორ. ზედ სტაჟიანი მოსავლია და ხო შეიძლება ამხელა კაცი ხარ, ერთი წიგნი ხო შე მე მაგის ხელში წიგნი არ დამინახავს, ანუ სხვა. წიგზე გეტყვით ახლა მართლა ნუ რაც სიმართლეა გეტყვით. წიგზე რა მოხდა ახლა რა? მანდარინი წამურგი აჭარიდა რა. ქალბატონო, აგერ ქალბატონი მზანდებით და ვაჟბატონი მზანდებით. მანდარინი წამოიღე. აჭარიდან ბიჭო დაბაგზაშიტო. რამ დაარტყა, რა სიცრიემ დაარტყა, უცებ არ ვიცი. დაბაგზაში სად არის შენი ციგნი კი არა, კაცო შიმშილი გიაბოდი ისე. ჩავარდა ბიზნესი რა. რა ციგნი და რა ისა, კაცო. დავარდა ორი ტრეილერი მანდარინი გავიბრუშე. აი გენაცვალე, მაგას დავანებო, ჩავი ბავშვის ისო და ჩავი. აი ბატონო, კარგი, არა ციგნი სხვა რეული. შეკან შენ ოჯახა შენებულო ბიჭო ერთი რეული რა რა ხო შეიძლება რაღაცა მესმის კი ჩაიწერე რაღაცა რო გეტყვი ჩემო ბატონო რა ამოხდა რეულზე წაგე კარალიოკი წამოვიდა სამტრედივი წამოვიდა ერთი ორი ზილი იყო კაცო რა მოხდა გზაში არ ვიცი
ქოვიდა ყოფილა დაპალი და ზევიდა სვიდა გააფუჭა ერთიან ორი ზილი სადა და დააპა მთელი ეს ორი ისო ზილი კარალიოვი გაცო და რა როულზე და რა რო იმაზე იყო ლაპარაკი ჩავარდა ბავშვის სწავლა და ისა გაცო და მე კარგი გემეთვალე ეს გამისტი მაღაზ გამარა აი რა ეს არა ხელაზარას ეხუმრები კაცო ერთი წუთი დავატო და კარალიოვი ზარალი გერა ბავშვს ლაპარაკო კაცო ავტოკალამირო ავტოკალამი ეს რა გახდა რომ დაიჭო ხელში და ფურცელი გამოარტა სამხანაგს და რაღაცა ჩაიწერა ხელსა ელასო და კივი რა კივი კაცო კივი წამოგიღია გურიიდან არა არც წამოიღო დამაქცია მაღალ და მაღალ და დამდოსა და დამდოს და დამანგრია ძალიანა არც წამოიღო ეს გამბავია მე არ ვიცი გენაცვალე რა თქვენ ჩულებთან შეუძლებელია მუშაობა ისე ახლა ბოდიშ კი მოგიხდით დიგამასალებელო მაგრამ თქვენ მეც მინდა რაღაც საყვედური რო თქვა საყვედური ვიზ მე ჩემმა ბავშვმა მითხრა რომ ქიმიის მასალებელის ისე ხსნის გაკეთოს ვერ ვიგებს ვერაფერსო ნუ ეგ მესმის მე მაგრამ ვაცალე ცოტა ხან ბატონო ეძება მასალებელის ხელფასები და ჩაისვავს კბილებს ეს ადამიანი და გაიგებს მე საუბარი კარგი მაგრამ არ ვიცი გითხათ თუ არა და ძანეთ ბატონო სეკას ვერ ეთამაშები და მე მინდა პარაკები. ქვენ გინდა პარაკები. სეკას რო ეცამაშები. ვის? მე ბატონო. დიახ, ბატონო, ქვენ. ტრები ყავს ბატონო. ტრები ყავს ბატონო. როგორ რას ლაპარაკო კაცო? ბავშვებს მე? ქვენ. თურზემე და როგორ შეიძლება კაცო? ობზადი. გავიგე ეს. არა ბატონო, შეგენაცვალე, როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა? არის. გავიგე. გავუმოჯეს მე გავაცო. გავაცო. არ იცი? ის 50 ხო გავარასხოდეთ. აგერ ეს 50 ლარი აიღე და 12-ამდე დანარჩენ შემოვიდა. დაბადე. აჰა. გაარასხოდება. ხო, ფონდის ფული მოიტანა ბავშვმა. ხალხის. თუ წინა ფონდის გაარასხოდა. ხო. აბოლოდი. ზვათაშორი თქვენი ბავშვზე მინდა გითხრათ. ჩემ ბავშვზე? დიახ. თქვენი ბავშვი რო დაამთავრებს სკოლას თუ დაამთავრა, შეიყვანეთ თეატრალში. მე და რა მონაცემები აქვს თეატრალური სამონაცემები? მომიდა იმ დღეს გენაცვალე მოსულა ამ 9 მაისისთვის რომ მოვიდა სკოლაში ჩაუცვავს ეს სტალინის ფორმა მიუწებებია ულვაშები და სამხედრო მასალებს უბძანა შევარდაიქ და არიქა წადიო ბერლინი აიღო. ისიც ვეტერანია ზაროდინო ზასტალინო რო გაწვაძი ხოხუი დარის წასული ეცერტორი გულა. ადამიანი სადგაო სადაა წასული საქმე. ელი განაცება შეგაძაგვიცოთ საქმე. არა, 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 რაღაცა უნდა ხო, რაღაცა უნდა. მე მოუბნოთ, ჯერ სკოლაში თუ მოდის ასეთ რაღაცას აკეთებს და ისე არ დადის ძირითადად მინდა გითხრათ. არა, ბატონო ნიკა, ეხა იმიტომ არ დადის, რომ ეს რამოდენიმე დღე ავად იყო და ეხა სიმართლე რომ გითხრათ, თანხაც არ მქონდა, რომ ბავშვის მემკურნალად ზართულად ქონდა, ფილტრების ანთება ქონდა და ნუ ვერ ვერ ვატარე ბავშვი. თანხა არ ქონდა, დიახ. დიახ, ვერ მოვა. თანხა საშუალება არ ქონდა. ბატონო, მე საათახა, თო აი მოდი ჩემ ხემლის სეზონი მოდის ეხლა. მე მე თავი დამანებეთ თქვენ გეხოთ. ბატონო, მომისმინე ეხლა, მე ვარ ბიზნესში რა ქვია, გლომი. ხედავთ, ტოტები ხდება იმდენი ტყებალია იმას შევთან ახლა სოფელში. თან დავარე თქვენ ბენზინი ამბავით, ტრაილერი და რაღაცა მოაგორე, სხვა ყველაფერი პრობლემა, მილიონი შედარჩება მილიონი მე, რას პრობლემა? ბავშვებს საუბრობ. ხალხონი ხალიკა, ერთი წელი გამინდა. გამინდა რო თქვა, თქვენ შულს რა შეეხება განაცვალე. დიახ. ბანდოკობა, თქვენ შულს რა შეეხება? ხო, ახლა ჩვენ გაცვლითი პროგრამა გვაქვს იმასთან, რა ქვია, გერმანიასთან, გერმანიასთან და ეხლა ერთი კვირით მიყავს ბავშვები იქ. ძალიან დიდი მადლობა. თქვენი შვილი ვერ წამოვა მინდა გითხრათ. რატო ვერ წამოვა თქვენი შვილი? რატო ვერ წამოვა ჩემი? რატო ვერ წამოვა? გენაცვალე და წალკაში მყავდა ექსკურსიაზე წაყვანილი და იქ ითხოვდა პოლიტიკურ თავშესაფარს, რომ შევარდა გამგეობაში. გერმანიიდან წამოიყვან მაგას შე, ნიკო ჩავა რა წელს ხელებს ტოლვილი ვარ მიმიქრე. იმაში ეგ და ის კიდე რა ქვია მაგისი ამხარაგი რაგვარი იმის შობელი არ მოვიდა დღეს საერთოდ. ჭიხორია თუ რაგვარია ის? მაგის შობელი სად არის საერთოდ? რატო არ მოდის ხوارით ტრამ? აფრიკაშია მე მგონი მაგის შობელი. რა უნდა კაცო აფრიკაში? აი ედო ბანანი ალბათ კაცო. რა ბანანი კაცო არ გადამრიო. კაცო ბანანი არის ერთ-ერთი სერიოზული ბიზნესი ბიზნესი იმაში აფრიკაში რას ლაპარაკობ? რას ლაპარაკობ? ბანანი ბანანი არის უს იარაღის მერე და წამლის მერე ბანანია ყველა სერიოზული ბიზნესი. იარაღი წამალი ბანანი. ერთი კანალი ვერ გავჭერი თორმე მე გეორი მილიონი გვეკერგებოდა მილიონი მე ედო. კარგი რა თქვენი ჭირიმე ერთი წუთი ბანანი და კივი კი არა ის რა ქვია? ნამინდა რო თქვა რა საერთოდ ზოგადად რო იცოდეთ განაცოლე ძალიან გოთ მიაქციეთ ბავშვს ყურადღება. ეს სკოლა ყველას უდგას გვერდში ყველა ბავშვს
ყველა ბავშვს ეძლევა ყველანაირ ღონეს ხმარავთ რომ ბავშვის ნორმალურად ჩამოყალიბდეს და ჯერ დირექტორი ყავს მარტო ისეთი ბატონი შალვა კაცო რომ უსაყვარლესი ადამიანი ბავშვების ხასიათის გამტარებელი დიდთან დიდი პატარასთან პატარა მე მასეთი ადამიანი საყველი არავა როგორი უსაყვარლესი ადამიანია აი სხვადასხვა ბატონი შალვა ჩვენი სკოლის დირექტორი მომზად ბატონი შალვა მომზად თეორიის იქნება დაისაუბრეთ აი Zanaslım alım biznes ჩვენ სახლებში, ჩვენ სკოლაში, აქედან ერთმანეთს უბრალოდ ელემენტარული კულტურაზე მაქვს საუბარი და ეთიკის ნორმებზე. ელემენტარული და ჩემსაც მე მოკლავ სახლში, რა თქვენი მოკალი თქვენ თქვენ ძალიან ძუ ამაში ჭირდება თქვენი დახმარება. როგორ გეკადრებათ რა თქმა უნდა. მივხედოთ რა იქნება სახლში მივიდე მარტო ნიკა მასალებელო მე ვიცი რასაც უზავდა როგორც მოვიდა რა თქმა უნდა. კარგი, შეიძლება ეს გასაგებია. ხო, გეკეთება. ბაში დაუჟელია. მოგუდავთ ახალ გუდავთ ჩემსაც მოგუდავთ. კარგი, კიდე რა მინდოდა მე თქვენ ხა სპატაჟორის? ძალიან, ძალიან, ძალიან.